Samokhalako mrchevalta sabcho sakartveloshi qvela munitsipalur organoshi funktsionirebs, mat choris Ninotsmendis meriashits, sadats jurnalistikis resurs tsentris proektis parklebshi shemushavebuli rekomendatsiebis dokumentis mikhedvit, 15 agustos gamartul sxdomaze gamoikveta gamotsovebi, mat choris tsinastar daanonsebis tsevrebis sruli shemadgenlobit dastrebis da sva mimartulebit. Amave dokumentis mikhedvit tsevrebs mkapiod ar khoniat momzadebuli meristvis tsarsadgenat konkretuli tsinadadebebi. Ჟურნალისტიკის რესურს ცენტრმა პროექტ ბიუჯეტის შედგენის და დამტკიცების პროცესში ნინოწმინდაში მცხოვრები მოსახლეობის ჩართულობის ხელშეწყობის კამპანიის ფარგლებში ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს მუშაობის გაუმჯობესების მიზნით შეიმუშავა რეკომენდაციების დოკუმენტი, რომელიც მერიას გადაეგზავნა. Როგორც მერი ანივარდ მოსოიანი გვეუბნება, რეკომენდაციებს განიხილავენ და გაითვალისწინებენ. Ჩვენ განვიხილეთ, რა თქმა უნდა, ამ დღევანდელი დღის წესრიგთან დაკავშირებული შეკითხვები და შემოთავაზებული რეკომენდაციები, რას წარმოგვიდგენს უკვე რესურს ცენტრი თავის მხრივ, ესეც, რა თქმა უნდა, გათვალისწინებული იქნება ჩვენს სამუშაო გეგმაში და გრაფიკში. Მერიის სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს ფუნქციონირება ადგილობრივი თვითმმართველობის, გამჭვირვალობის და დემოკრატიული პროცესებისთვის აუცილებელია. Გვეუბნება სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების ხელშემწყობი ცენტრის ხელმძღვანელი ნინო რუხაძე. დოკუმენტი აჩვენებს იმას, რომ არსებობს გამოწვევები, თუ როგორ ფუნქციონირებს ზოგადად და როგორ მუშაობს მერი სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო. გამომდინარე იქედან, რომ ეს მექანიზმი, მოქალაქეთა ჩართულობის ეს მექანიზმი არის იმ ანუ ერთ-ერთი ხუთიდან, რომელიც თვითმმართველობის კოდექსით არის გათვალისწინებული, მეტნაკლებად უფრო ახალი დანერგილია და ისევე როგორც დაუშვათ მოსახლეობაში, ასევე თავად სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს წევრებისთვის სიახლია და თან რა თქმა უნდა მეტნაკლებად არსებობს როლის და დანიშნულების კარგად გააზრება, თუ რას ნიშნავს და რატომ უნდა ფუნქციონირებდეს სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო. Პროექტი ხორციელდება სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ ცხოვრებაში ფარგლებში, რომელსაც ჰექსიპერ ჯორჯია ადგილობრივი ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების ხელშეწყობის ცენტრთან პარტნიორობით ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს. Thank you.